Ia! Chevitzlebi Mana Patataiko Didataiko Oh, what did you get? Asit Aya, Asuli khar. Sul sami dghe iqo. Magra mai es vipove. Uzvelesi kunzulia, romelits zalauplebis mosurne gmertva datsqeva. Rogorts kim kunzulze pegs datgam, tsqevla moixsneba da chveni khalkhi gaertiandeba. Zustad vitsi rats unda gavaketo. Sada tarun da tsavide, main chans gwerdit viknebi. Mashin sakhlidan ragat tsaixe. Ekipaji mtirdeba. Magaria. Fermers raunda, swashi. Aris! Moanastan ertat mivdivar. Dashobi khujoja. Mawe? Abat kuichi hu. Wow me. შეხვდებიან საშინელი ურჩხულები. გაბრაზებული ღმერთები. და კაკა. მორა! გიგანტური კარი! რასახები გა. და კვამი. ადამიანი ჩემს წყევლას ვერ მოხსნის. თქვენი ლავას მონსტრი მომენატრა. მოდი, დავიწყოთ. ხალხის გაერთიანებას ეცდები? იცოდე, გაგანათქუღებ. ეს უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ჩვენი წინაპრები. ვიდრე ჩვენ. მთელი ოკეანე ჩვენ სიმეძია. მოემზადე და გადარჩე. სერიოზულად ვამბობ. ვერ გავიგე რამე არ მოგწონს?